ეს ადამიანები ვეტერანები არიან. ხალხი, რომელიც იბრძოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. მაგრამ ისე მოხდა, რომ ომწაგებული ქვეყანა მათ უფლებებზე არ ზრუნავს. რატომ გარიყა პოლიტიკურმა ელიტამ? რა აწუხებთ, რას ტკივათ და როგორია ცხოვრება უკიდურეს გაჭირვებაში? ტელეკომპანია იბერიას ეთერში X-ზონის დროა, მე ვანო ვარ პავლეაშვილი და ორკვირიანი პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ ვეტერანთა ხმას. მოკლედ, დავიწყოთ საუბარი. დაახლოებით 3 კვირის წინ, შეიძლება ერთი თვის წინაც, ხო, ვეტერანები შიმშილობით, სხვათა შორის ჩვენ გვინდოდა რომ გაგვიკეთებინა ეს გადაცემა გმირთა მოედნიდან, მაგრამ ამინდმა არ შეგვიწყო ხელი, შეიძლება გაწუებულიყო, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შემოსულიყავით აი ამ შენობის ფოიეში. და ესეც სიმბოლურია, ისე რომ ვეტერანებს არ გაქვთ რამე ისეთი ოფისი, სადაც შეიძლება შეხვიდეთ, იმსჯელოთ და ილაპარაკოთ თქვენს პრობლემებზე. მოკლედ, დაახლოებით ერთი თვის წინ, 3 კვირის წინ თქვენ აქცია გქონდათ, შიმშილობდით გმირთა მოედანზე. თავიდანვე ვიტყვი იმას, რომ ამას არ გამოუწვევია საზოგადოების დიდი ყურადღება და არც მედია არ დაინტერესებულა დიდად, ხო, თუ არ ჩავთვლით ესეთ ფრაგმენტულ გაშუქებებს. მოკლედ, რას ითხოვდით, რატო შიმშილობდით? ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როცა თქვენ აპროტესტებდით. რას აპროტესტებდით და რა არის თქვენი პრობლემა და საერთოდ რატომ გაგრიყათ პოლიტიკურმა ელიტამ? მოდი ბატონო შიო, თქვენგან დავიწყოთ. პოლიტიკურმა ელიტამ დიდი ხანია გაგვირიყა ეს დღევანდელი დღით არ დაწყებული ეს ამბავი, ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი რომ მოვიდა სათავეში, იმ დღიდან დაიწყო მეთოდურად ვეტერანებზე დევნა, ჩარეცვა, ასე ვთქვათ, რა, როგორც სხვა სოციალურ ფენებზე სხვათა შორის. და ვეტერანებს რას ერჩოდნენ? აი ამის რა მიზეზი იყო, რა საბაბი იყო? ვეტერანები ყოველთვის ეს მთავრობები ვეტერანებზე იჭერდნენ, ვეტერანებს უჭერდნენ ქამას, ანუ იმის გულისთვის, რომ ბიუჯეტი დაეზოგათ სხვადასხვა სოციალურ ფენებზე, ნუ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება იყო ვეტერანებზე დაეზოგათ. არც ერთ ქვეყანაში, მათ შორის არც ერთ სამეზობლოში, არც აზერბაიჯანში, რომელიც წაგებული ომის ვეტერანები არიან ყარაბაღის, ისევე როგორც ჩვენ, ხშირად გვესმის ეს ყვედრების ტონით, ხო, წაგებული ომი აფხაზეთი წააგეთ. ყარაბაღი წააგო აზერბაიჯანმა, თუმცა დღეს რო ჩახვიდეთ აზერბაიჯანში, ნახავთ როგორ ცხოვრობენ ვეტერანები, როგორი პენსიები აქვთ მაღალი და როგორ საოცარი ისინი აქვთ. და ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე არ ზრუნავს, მას ომის მოგების იმედი უნდა ქონდეს, ან წინსვლის იმედი უნდა ქონდეს? ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე საერთოდ არ ზრუნავს, ეს ქვეყანა მუდამ განწირულია დამარცხებებისათვის. დიახ. სამწუხაროდ დღეს ესე დღეშია საქართველოს ვეტერანები. ეს მიზანმიმართულად ხდება, თქვენ როგორ გონიათ? მე არ ვიტყვი ეს მიზანმიმართულად ხდება და შეგნებულად ვიღაცა ბოროტი უჩხულები არიან. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ საქართველოს ბიუჯეტის დაზოგვა ყველა მთავრობის დროს მიმდინარეობს ვეტერანების ხარჯზე. ერთ-ერთი არის ვეტერანები. და აი ეს ამით რამდენით იზოგება ბიუჯეტი? ხა თქვენ რამდენი გაქვთ, თქვათ, დახმარება, არ ვიცი, პენსია? რამდენს ითხოვს ახალ კანონში, კანონპროექტში, რომელიც აღდგენილია ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის მიერ და ვეტერანული საზოგადოების მიერ მთავრობაში და პარლამენტში. დაახლოებით ლაპარაკი არის 80 მილიონ ლარზე. სულ, ანუ 80 მილიონი ლარის ამბავზე ამბავზე მიმდინარეობს გარჩევები პარლამენტში. მუდმივად ბლოკავს საქართველოს ფინანსთა მინისტრი ერთი არა. ეს ყველა ხელისუფლების დროს, სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროს საერთოდ ვეტერანთა კანონი რომელიც გააუქმეს. გააუქმეს არა, შეამცირეს, ანუ ამოგლიჯეს იქ მთავარი პუნქტები და დატოვეს არაფერი. მე ვამბობ 1900. შეღავათები გააუქმეს ამან. აი რა შეღავათები გააუქმეს კონკრეტულად? კომუნალურ გადასახადებზე იყო შეღავათები, საკმაოდ საგრძნობი, განსაკუთრებით ინვალიდების მიმართ. რის გაუქმების სანაცვლოდ შემოღებული იქნა საყოფაცხოვრებო სუბსიდია ჯამთელი ვეტერანებისთვის 22 ლარის ოდენობით, ხოლო ინვალიდებისთვის 44 ლარის ოდენობით. ეს თანხა იმ თავითვე იყო არარეალური და არ შეესაბამებოდა იმ შეღავათების მოცულობას, რაც 95 წლის დროინდელ კანონით იყო დადგენილი. და მან განაპირობა ვეტერანების გაღიზიანება და იმის შემდეგ ჩვენი არაზის მცდელობა, რომ ეს 22 ლარიანი სუბსიდია როგორმე გაზრდილიყო, დარჩა რომ იტყვიან მხოლოდ და მხოლოდ ლაპარაკად და დაპირებების დონეზე. ეხლა ზანა როგორ სიტუაციაში ვართ. მე არ მინდა ესეთად გაიგოს საზოგადოებამ, რომ თითქოს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ახლა რა მაქვს მხედველობაში? თქვენ ბრძანეთ რომ ვეტერანებს არ გვაქვს შესაბამისი საოფისე ფართი. დიახ. გასულ წელს თუმცა არსებობს ვეტერანთა სახელმწიფო დეპარტამენტი, ხო? სახელმწიფო სამსახური არსებობს და შესანიშნავი ოფისიც აქვთ. იქ სადაც ჩვენ ვეტერანები ვიკრიბებით და ამ პრობლემებზე ვმსჯელობთ. ამის საშუალება არის, უბრალოდ რატომღაც მოხდა ისეთად, რომ ჩვენ გვინდა მოედანზე გვინდოდა გადასვლა და არ ვიყავით შეთანხმებული ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურთან, თორე ეს შეხვედრა შეიძლება იქ ჩაგვიტარებია და პირდაპირ მოგვეწოდებია. ეს სამსახური რეალურად ზრუნავს ვეტერანებზე? რა თქმა უნდა ზრუნავს და ამ ზრუნის შედეგი არის თუნდაც ის, რაც არის დაგეგმილი ახლა ჰოსპიტალთან მიმართებაში, მიმდინარეობს ამ აქციის, შიმშილობის აქციის ეფექტი მოთხოვნა ეს იყო, ხო? აქციამ კიდევ უფრო დააჩქარა ეს თემი, თორემ მანამდე თუნდაც დაწყებული ვეტერანთა ჰოსპიტალთან მიმართებით შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება, მაგრამ შიმშილობის აქციას განსაკუთრებულად გამოეხმაურა ახლა ცოტა წამგებიანი თემა. პირადად კვირიკაშვილი მაქვს მხედველობაში ის გარემოება და ის ფაქტი, რომ როდესაც ბატონი შიო თავის მეგობრებთან ერთად, ბატონი მერაბი აქ არის, ხო? მალხაზი. შიმშილობდნენ იქ, სადღაც 9 მაისის ღონისძიებასთან დაკავშირებით, ანუ ფაშისტთა გამარჯვების 73 წლის თავის ღონისძიებებთან მიმართებაში, როდესაც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხვა წევრები მოვიდნენ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებთან შესაძლებლად. მაშინ პირადად ჰქონდა კონტაქტი პრემიერთან და მოუთხოვეს სწორედ განმარტება იმის თაობაზე, რომ როდემ უნდა გაგრძელებულიყო მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა სადაც მცირერიცხოვანი კონტინგენტის ამ ვითარებაში ყოფნა, რაც გამოიხატებოდა იგივე პენსიის ოდენობით, რასაც ინიშნავს საპენსიო ასაკს მიქცეული რეციდივისტი. პრემიერმა მითხრა საკმაოდ დამაჯერებლად დაბეჭდებით, რომ ეს პრობლემა მალე გამოსწორდებოდა. მეორე დღეს დილის 10 საათიან როცა მთავრობის სტომა დაიწყო, მთავრობის სტომა გახსნა განცხადებით, რომ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს უნდა გაორმაგდეთ პენსია. ხო, სულ დარჩენილია 600-მდე, ხო, მეორე მსოფლიო ომის. სულ დარჩენილია 600-მდე, ახლა რო გელაპარაკებით, შეიძლება ვინმე გარდაიცვალა კიდეც, ყოველ საათში გვეცლებიან ხელიდან. მართლაც მიმდინარე თვეში, აი 14 რიცხვში უკვე მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს დაერიცხათ ეს გაზრდილი პენსიები და რაც არის დამსახურება ბატონი, აი ამ ჩვენ გვერდში მყოფი ვეტერანების, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის საბრძოლო მოქმედებების მონაწილეების, რომელთა ერთ-ერთი და მთავარი მოთხოვნა იყო, მართალია იქ მოთხოვნა ჰქონდათ 500 ლარამდე გაზრდოდათ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ეს პენსია, მაგრამ სამწუხაროდ რაც გააკეთეს 360. ანუ ეს იმედს იძლევა, რომ შეიძლება ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლებსაც მიხედოს სახელმწიფო. აი ეს ამბავი მხედველობაში ჩვენ მაგას ვითხოვდით უკვე ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ხელისუფლებიდან ეტაპობრივად დავძლიოთ ის პრობლემები, რომლებიც ნეფში თუ უნეფლიად წარმოიქმნა ამ კონტინგენტის მიმართ. სამწუხაროდ არ ხდებოდა არანაირი რეაგირება, არანაირი გეგმა, დღესაც არ არის ეს გეგმა, ეტაპობრივად ამ პრობლემების დაძლევის გეგმა და ეს იწვევს აი ამ ვეტერანებში გაღიზიანებას და ნიჰილიზმს, უნდობლობას ხელისუფლების მიმართ და ეს ელემენტარული საკითხი, რომ ქაღალდზე მაინც გადავიტანოთ ეს პრობლემები და გავწეროთ. აი წელს მაგალითად გადაწდა ნაწილობრივ გადასდა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს, ხო? შემდეგი ეტაპი იყოს ინვალიდთა პრობლემების გადაჭრა. აი მაგალითად ხა ჩემ გვერდში არის ყოფილი ბატალიონის მეთაური ბატონი პარლამენტარი, ყოფილი პარლამენტარი არჩილ იოსელიანი, რომელიც ვერ ინიშნავს დაინვალიდებული კაცი არის საბრძოლო მოქმედებებში და ვერ ინიშნავს სახელმწიფო კომპენსაციას. კანონში არსებული ხარვეზებიდან გამომდინარე. კი ბატონო, მაგრამ აქ მე მგონია რომ არ არის მარტო კანონში არსებული ხარვეზი. 22 ლარია ხო თქვენი შემწეობა თუ არ ვიცი რა ქვია. სოციალური დახმარება. არის იმ გაუქმებული შეღავათების საკომპენსაციო თანხა. ხო, მაგრამ 22 ლარით ადამიანი აი ის სახით. კი. მართალია ამბობენ პარლამენტარები მაგალითად გუგული მაღრაძე რომ 10 ლარით შეიძლება და ეს მაგალითი ხშირად მომყავს რომ შეიძლება ვთქვათ 3 ბოთლი ზეთის ყიდვა, მაგრამ 22 ლარი ის თანხა ხომ არ არის რომ ადამიანს მთელი თვის განმავლობაში თუნდაც გადაადგილების მგზავრობისთვის იყოს, ხო? აი რატოა ეს დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ? რატო დაიწყო სააკაშვილმა და 6 წელია ხო უკვე ეს ხელისუფლება? სააკაშვილის ბრალი არაფერი, სააკაშვილი მე ამთავრებდა უკვე რა მაგას. სააკაშვილი შევარდნაძე დროსაც იყო შიო მაგისთან რაღაცეები ოღონდ იცი ოღონდ ერთი წუთით რა ერთი წუთი მე ვილაპარაკებ და მე ყველა მილაპარაკეთ ვისაც ხო ყველას გექნებათ საშუალება. თავი ბოლო იცით როგორი რაღაცა არის? აი 91, 92, 93-ში რუსეთ-საქართველოს ომს დავარქმევ, იმიტომ რომ მასე იყო ეხლა აფხაზეთის კონფლიქტი და ოსეთის კონფლიქტი მოხვეული თავზე იყო ზედმეტი. თუმცა თავის დროზე არ ვარქმევდით ამას. ეგ პოლიტიკურად რო გავსაზღვროთ. ეხლა რაც გვეხება ჩვენ. რუსეთის იმპერიის წინაშე ვინც იარაღი მიიშვირა, გაიშვირა, ერთი ორი გაისროლა. ეს აიღეთ, გინდა ძვიადისტები აიღეთ, გინდა მხედრიონი აიღეთ, გინდა გვარდია აიღეთ, გინდა უშიშროების თანამშრომლები აიღეთ, გინდა მილიციის თანამშრომლები აიღეთ. აბსოლუტურად, გინდა რეჟისორები აიღეთ, თქვენი კოლეგები, გინდა ჟურნალისტები, უმეტეს შემთხვევაში ხოლმე ჟურნალისტებს კოლეგიულობ რო გამოგაჩნიათ და რაღაცა შეიძლება წინ წაწიეთ და რაღაცა, მაგრამ უნამუს ადამიანი იყო, ეგ ხალხი სულ ყველა რეპრესირების ქვეშ არის 95% გატარებული. ეს მიზანმიმართულად. მიზანმიმართულად კეთდებოდა. ჩანერგილები იყვნენ აქა იმ თავიდან. ეხლა უყურეთ კვირაია მოსკოვიდან დანიშნული, თარგამაძე მოსკოვიდან დანიშნული, ხაჩიშვილი მოსკოვიდან დანიშნული, რა ქვია იმას კაცო. ხაბურზანია მოსკოვიდან დანიშნული. ან შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა ყოფილიყო, ან უშიშროების თანამშრომელი უშიშროების ანუ შური უნდა ეძია იმ ადამიანებზე, ვინც იბრძოდა ტერიტორიაზე. ბოლო-ბოლო ხო გავიდა ამდენი წელი და ეხლა ხელის გულზე დებს ეს ყველაფერი, რომ როგორ რანაირად მუშაობდნენ და რას აკეთებდნენ და რა საქმიანობდნენ. ესენი ავტომატურად მერე გაგრძელდა მერე იმან ვისაც სააკაშვილმა სხვა მეთოდით ვითომ რაღაცა გიბრიდული რაღაცები გადაიტანა ჩვენზე. ფიზიკურადაც გისწორდებოდა. აბა რა, იმიტომ რომ მოწინააღმდეგეები ვიყავი და მაგას ვეძახოდით იმას, რა ქვია, რას ეძახიან იმას, დეზერტირს. დიახ. ზაჟიკალკების როლა დაგვიწყო ერთხელ ცეკადან, ის არის ის ქონდა რა კანცელარიიდან, ცეკაშენობიდან. ცეკა იყო, ახლა ცეკა არ არის, აბა რა არის. ხო და აი ეს მთელი ის რაც არის შეთქმულების თეორემას რო ხო ბევრები იძახიან შეთქმულების თეორემაში არ გადახვიდე. ეს არის სურათი არის ეგ რაც დევს დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. ეხლა ვილაპარაკოთ იმაზე რომ ის არის აი ვინც ხელს შეუშლის აი ამ იმას რა ქვია აი ჩვენი პროექტების გატანას გინდათ პარლამენტში გინდა იმაში შეიძლება თვითონ არ გამოჩნდნენ ან კიდე საერთოდ თვალი თვითონ მოიყრუონ ან კიდე უეჭველი ის უკვე გაშიფრული არის. ჩემ პირადად ჩემი თვალით ის უკვე გაშიფრული არის, რომ ის სადღაცას უკაკუნებს იქ იმაში რა. ლუბლიანკადან ღებულობს იმას. მაინც პოლიტიკასთან მივდივართ, ხო, ასე გამოვა. ყველაფერი პოლიტიკასთან არის გასწორებული. ფულის პოლიტიკასთან არის გასწორებული. ეხლა რო არ იყოს ფული გასწორებული. 12,000 ლარი ხელფასი აქვთ, 18,000 ლარი ხელფასი აქვთ. ნუ 5,000 ეხლა აღარ ათვლი უკვე ხელფასებად, ეგენი ხო ხელფასს არ თვლიან 5,000 და 3,000 და 2,000, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ 22 ლარზე გვალაპარაკებენ. არ არის შეთქმულება, აბა რა არის ეს ჩვენ რუსეთი თავი ბოლო არ გაუნებებია ჩვენთვის თავი ეხლა გამოგვეყო ვითომ რაღაცა გვეჩხუბება რაღაცა. აქ არიან, გუდობენ აქ დღე და ღამე აქ არიან მუშაობენ მაგაზე. და მუშაობენ ვინ აინტერესებთ ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა რომ დაიწყო შემოსვლა ისევ ჩვენნაირი ხალხი გაუწევს ისევ წინააღმდეგობას. დაუშვა ჯარისკაცი შეიძლება იომოს პოლიცია იცი რა სიტყვის მერე რო შემოვიდე კარგად 95% პოლიციელი დარწმუნებული ვარ გადავა და კრიმინალს ხო არ შევაჭმებიებდით ქვეყანასო და იმიტომ გადავედით რუსების მხარეზე. ესე იყო ჩოლოყაშვილის დროსაც, ესე იყო მერე პერიოდების და დათავრდა რა ეს არის თავი ბოლო რაც არის აი ეს არის ყველაფერი. დიახ, გასაგებია. უნიკალური ქვეყანა ვართ ბატონო ჩემო. როდესაც ვითომ და საომარი მდგომარეობა დგება, ხელისუფლების მწვერვალიც და მოწინააღმდეგე მხარე ერთ მხარეზე არიან და ჯარისკაცების წინააღმდეგ იბრძვიან. ეს ვითომ არ ვიცით, მაგრამ ყოველთვის იყო შევარდნაძიდან მოყოლებული და სააკაშვილი დამთავრებული არ არის ჯერ კიდე. ხო და ყველაფერი აი ახლა წარმოიდგინეთ საწყალი ამ ვეტერანების კისერზე და მათ სიცოცხლეზე გადაიარა ამნაირმა. უაზრო ომს ეძახიან, ერთი აზრიანი ომი მითხარით რომელია. მაგრამ როდესაც სამშობლოს უჭირს, ყველა ვალდებულია, დღესაც ვამბობ, ყველა ვალდებულია, რომ აიღოს იარაღი ხელში და წავიდეს წინა ხაზზე. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უნდა იცოდეს, რომ მთავრობაც მისი წინააღმდეგია, პრეზიდენტიც და ეს ყველა მთავრობას ეხება? ყველა მთავრობას, ედუარდ შევარდნაძედან მოყოლებული. ედუარდ შევარდნაძე ესა სააკაშვილი და ალასანია იყო, რომელიც გვირაზმავდა იმებს გვირაბიდან გამოსულ რუსებს. რა დაგვავიწყდა, არ ვიცით? ა? და ასე რომ კიდე კარგად არის მოღწეული საქართველო დღემდე, რომ ერთი წესიერი ადამიანი ვერ მოვითავსეთ სახელმწიფოს სათავეში. და ჩვენ ახლა ის გვიკვირს, რომ პენსიებს რატო არ გვაძლევენ? პენსიებს კი არა, შავ ქვას არ მოგწევენ, მე გეუბნებით. დიახ, არა, მე ამას კეთილი გულით ვიძახი და ალალად ვიძახი, რომ არაფერი არ უნდათ ჩვენთვის. აბსოლუტურად არაფერი. და მხოლოდ მოსაჩვენებლად და თვალში ნაცრის შესახრელად. ასე აკეთებენ და დღესაც იგივეს აკეთებენ. ეხლა მთავრობა შეიცვალა და შეიძლება კიდე შეიცვალოს. და იმედი მაინც არ გაქვთ, რომ თქვენი მდგომარეობა შეიცვლება? არავითარი, რა იმედი, ხელფასები გაიდიდეს. როგორ შეიძლება ამ გაღლეტილ ქვეყანაში 18,000 ლარი გონდეს ვინც გინდა იყოს ის. სამაგეროდ შავ ჯიპებზე თქვენს უარიდეთ, თქვენს რომ მარტო თეთრი ჯიპები გაგვეყოლება. ბედნიერები ვართ, რომ შავი ჯიპი, რა თეთრი ფერის რო იყოს რა უჭირს. ხო, არ ვიცი, ესე მიიღეს გადაწყვეტილება. გაწევა იქნება. ხო და ამიტომ ეს ყველაფერი თქვენს ხვდებით, რომ ეს არის სასაცილო. დიახ. სატირალი რო არ იყოს და სატირალი რო არის აგერ შემოგხედეთ. ხალხს ზოგს ქმრები ყავს დაკარგული, ზოგს მამები არ აყავს. დიახ. აი წეღან მაპატიეთ ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა ეს ბატონი მოვიდა და მე ვისმენდი გეუბნებოდათ რომ 93 წლის მერე პირველად დამინიშნესო პენსია, ხო? ანუ თქვენ აფხაზეთის ომში იბრძოდით და პენსიას არ გაძლევდნენ? დაჭრილიც იყავით ალბათ. აბა. მესამე ჯგუფი მომძეს და მეორე ჯგუფი მიდოდა და ესე იგი მქონდა მეორე ჯგუფი, მაგრამ წამართვე. რატო? არ ვიცი. რას ქვია, თქვენი მდგომარეობა გამოსწორდა და იმიტომ წაგართვეს? ხო, შეუმცირეს საერთოდ, თუმცა თანხა მეორე ჯგუფს არ ცოტა მეტი თანხა. ეს სახით და ახლა მესამე ჯგუფი. სად არ მივედი თანხა, იქიდან მაგზავნეს, იქით შევიდა, იქით და მატვალეს რა ერთი სიტყვით და ძლივს როგორც იყო გავედი კომისიაზე და როგორც ვინდა იმას ქნეს რა ქვია. ხო და მე უბრალოდ სხვა რამეს არ დავამატებ, რაც შეუმუხამ და ემა ყველამ თქვეს თავის ჩვენს ჩემს სათქმელს ესენიც იტყვიან, მაგრამ ერთ რამეს დავამატებდი, გაერომ თქვა, რომ 2050 წელში საქართველო გადაშენდება. ანუ პროცესი დაიწყო. კი ბატონო. ბიჭო, სამშვილიან დედას, ეხლა მე არა ვარ სამხედრო თემას არ ემარჯვები, მაგრამ არ შემიძლია რო არ ვთქვა, ისევე როგორც დათო რო გამოვიდა და ცოტა მომეფხანა გული. ბიჭო, სამშვილიან დედამ სამშვილს რო გიზრდის, 300 ლარი როგორ არ უნდა მიცე 12500 ისა დიპლომატი თუ რა ქვია იმას. დეპუტატი? დეპუტატის შვილი იღებს 12500 ლარს ხელფას და სამშვილიან დედას, ქართველ დედას, რომელსაც ქართველი მამა ყავს, სამშვილიან დედას როგორ არ შეიძლება მიცე 3000, ეს ცოტაა, რა თქმა უნდა, მაგრამ ბიჭო, თავიდან დასაწყისიდან მიეცით რა, მერე ყოველ შვილზე 100 ლარი დავუმატე. ბიჭო, ეს ბავშვები ისე ხო მონები არ უნდათ მაინც, ვერ გავიგე რა. ხო, გადავშენდებით, იმიტომ რომ მე 1996 წლიდან ხორცი არ მიყიდია. კი, ჩემი შვილები ყიდულობენ რაღაც, მაგრამ მე ეხლა ყველანაირად აი ყველაფერს ვერ ვილაპარაკებ რა, არ შეიძლება. ჯერ ერთი იმიტომ რომ ქართველი ვარ და ყველაფერს რა. ჩვენი ხორცი იყიდება ავღანეთში, სამაგიეროდ. პრობლემა არ არის, უკაცრავად აქ უფროსმა თაობამ გამოთქვა, სიტყვა მე დავით ნემსაძე ვარ, თუ რამე ომია და ვეტერანია, უკვე იმდენჯერ წავაგეთ ომი, ამის თქმაც მე ხამუშება. მაგრამ მიზანმიმართულად რომ მიდის ამ ქვეყანაში ძველ და ახალ თაობას შორის ხიდების ჩატეხვა, ეს ნათელი მაგალითია. დღეს რო შეიარაღებულ ძალებში ამათი თაობა თითქმის არ დარჩა, ესეც სახეზია. ეს იმიტომ არ დარჩა, რომ ცნობიერება უნდა წაშალო. მე აქედან მინდა მივმართო ირაკლი სესიაშვილს, რომელთანაც მე მეგობრობდი, მქონდა ურთიერთობა და მქონდა განცდა იმისი, რომ გარკვეული სამართალი აღდგებოდა, ჯარისკაცების უფლებები იქნებოდა დაცული. მე დავინახე მარტო მისი დუჩუნა დასაქმებული უშიშროებაში. აგერ არის აჩიკო. ეს ბიჭი ორჯერ არის აფეთქებული ქართული ინტერესებისთვის ავღანურ მისიაში 2008 წლის ომში. აქ მისი შვილები არიან. თქვენი ის გადაზედმეტებული სამხედრო სამსახურის გამო ის დრო, რომელსაც არაკანონიერად უნაწილებდით მას, გარეთ გამოუშვიდა. ქართული წესით ერთი სიტყვა უთხრა და ხსოვნა თქვა და გამოვიდა სახლში და პახმელიის გულისთვის გამოაგდეთ სახლში ძველი კანონით, 2016 წლის კანონით და 2017 წლის კანონით თქვენ უარყავით. თქვენ ახლა მახინატორები უკაცრავად, მე მინდა რომ როდის გამოუშვეს, არა დავაკონკრეტ. ერთი თვეც არ არის გამოშვებული დაახლოებით და მე დავასრულო მინდა, მე აქ რომ მოვდიოდი, ჩვენ ორგანიზაცია გვაქვს ოფიციალურად შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს წარმოადგენს და მის ხელმძღვანელს. მე დამაბარე სიტყვა ავღანისტანში გარდაცვლილი მეომრის დედამ, მინდია აბაშიძის დედამ, რომელსაც მუჯაჰედებმა საბრძოლო მანქანაში ხელყუმბარა ჩაუგდეს და ადგა და მისი მუცლით დაეფარა მას და სამი ქართველი ვაჟკაცი გადაარჩინა. თქვენ იცით რომ მის სოფელში უბრალო გრუნტიან გზას ამ ბიჭის სახელიც არ მიანიჭეს. თქვენ როგორ გონიათ ეს არ არის იდეოლოგიური ბრძოლა საკუთარი ერის წინააღმდეგ? მე მინდა სულ რამოდენიმე სიტყვით შევეხო დავით მახარეიშვილს, რომელიც ქალბატონმა თინა ხიდაშელმა გამოაგდო, რომელსაც ავღანეთში აფეთქებულ ბიჭს რო გაეყუჩებიათ ტკივილები 20 გრამ ნარკოტიკს უკეთებდნენ და ეგრეთ წოდებული სარეაბილიტაციო კოიკიდან ააგდეს და გარეთ გამოაგდეს, იმიტომ რომ თურმე პლანზე დაურტყია ერთი ნაპასი და ავანტყოფი კაცისთვის ეს ყოფილა პრობლემა და ჯარიდან ისე გააგდეს, რომ ყველანაირი მკურნალობა მოუხსნეს. მე მინდა ვთქვა, რომ აქ არის პოლკოვნიკი ელგუჯა ურუშაძე, რომელიც გამოაგდო მისმა სტუდენტმა, იმიტომ რომ ორიანი დაუწერა და ეს ორიანის დაწერილი ავტორი, რომელიც მე თანამდებობაზე მოვიდა. არა მარტო განათლების სარდალი გახდა მალხაზ მაკარაძე. მე თქვენ გეუბნებით, ესეთი ადამიანი ეხლა განათლება შეიტან შეიარაღებულ ძალებში. მე მინდა კონკრეტულად ვთქვა, აი ბატონი პაიკიძე ჯარისკაცი, რომელსაც სამხედრო პოლიციამ დააბრალა ნარკოტიკის მოხმარება. მან პროცესი მოუგო სამხედრო პოლიციას სასამართლოში, მაგრამ ჩვენ ხო უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობ. ჯანი როდ არის ჯელსომი ნოცრუთა ქვეყანაში მახსენდება. მე პირადად ხიდაშელმა დამითხოვა რისი გულით ისთვის, იცით, ყველას აყვავს ბავშვები, თუ არ აყვავს ბიძები მაინცა ვართ, ზოგი დეიდაა, ზოგი მამიდაა, ხო? საქართველოში როგორ შეიძლება რომ პატარა ბავშვები საყარაულო შენობაზე გადმოიყვანო და განსანუხჭაში ჩასვა თავით, ხო? ბევრს ვილაპარაკებდი, მაგრამ ხიდაშველმა ეს მიიჩნია მისი უწყების იმიჯის შეურაცხყოფად. თუმცა ეს სიმართლე იყო. მაგრამ ახლა არ გავგრძელდები. 2 წლის მერე სისხლის სამართლის საქმე აღძრა პროკურატურამ და დღეს გაუთქმელობის ხელი წერილი მაქვს დადებული. ეს რისი ბრალია, იცით? ეს არის იდეური ომის ბრალი, როდესაც იზორია აი ესეთ ვეტერანებს ყრის, ჩემ თაობას შემდეგ უკლავს მეხსიერებას და უფრო პატარა თაობას არა აქვს მაგალითი. ჯარს არ ჭირდება ლიდერები, ჯარს ჭირდება მაგალითის მიმცემები და აი ესეთი მაგალითის მიმცემები რო არ იქნებიან, მერე შექმნიან ისეთ ლიდერებს, რომლებიც მაგალითზე ვერ გაიზრდებიან. ამითი მე ამაზე მეც ალბათ ვერ ვიტყვი და თითოეულმა ამათ მაგარმა უნდა თქვას ეს სიტყვა, მაგრამ როდესაც თავდაცვის მინისტრი ვაკის რეზიდენციიდან სულ რაღაც წელიწად ნახევარში რამოდენიმე მილიონიან სახლს იშენებს და იქ იპარება, მე არანაირი ილუზია არა მაქვს, რომ სახელმწიფო ომს მოიგებს. ომი შეიძლება მოიგონ აი ამ ბიჭებმა, უბრალო ადამიანებმა, უბრალო ჯარისკაცებმა. დაგვიძახეს ისე ვეტერანებს. კი ბატონო, ხო, აი ამის თქმა. თუმცა მერე დაგიჭირეს ომის მერე. გავიღე და ასევე მინდა მე შეიარაღებული ძალებიდან ოფიცრების სიტყვა მოგიტანოთ თქვენ საზოგადოებას, იმ ოფიცრების, რომელიც სააკაშვილს ყავდა ჩაყუდებული ციხეში და როგორმე თავი აღიდგინეს იქ. არ იფიქროთ, რომ მათი ინტერესები დაცულია და მათი რეპრესია განკარცხლებულია. ანალოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი და იმ ბაძაღუა შეუთვლი აქედან, რომელიც იზორიას ნათესავია და გენერალური ინსპექციის უფროსად უჯდა, შენს სიმთვრალეს გადაყვა 60,000-იანი მანქანის უკანონო რემონტი და პროკურატურაში შოთაძე იქნება თუ მოთაძე იქნება, მოვა დრო, როდესაც ქართული ინტერესები ჩვენ ამ საქმეებს გავარჩევთ. სხვათა შორის არ ვიცი ეს უნდა ვთქვა თუ არა დათო ხო არ მეშლება სახელი. გადაცემის დაწყებამდე შენ მითხარი, რომ გადაცემაში მონაწილეობა უნდა მიეღო ერთ ვეტერანს, მაგრამ ვერ ჩამოვიდა, იმიტომ რომ მას არ ქონდა 10 ლარი, ხო? და აი ეს ადამიანი არ ვიცი, შეიძლება ხო ამის თქმა, აპირებდა ღირსების ორდენის პირდაპირ ეთერში უკან. ღირსების ორდენის, უწყებრივი მედალი უმციკლო სამსახურისთვის და უკან დაბრუნებას, შეუძლია იზორიას გაგზავნოს მისი ემისრები ვლადიმერთან. ოფჩაში, სოფელ ოფჩაში. ის თავის სიტყვას კიდე იტყვის, მას არ ჭირდება ჩემი პირით ლაპარაკი და იქ ჩაიბაროს, იმიტომ რომ ღირსება, რომელიც თუ ოდესმე იმ ადამიანს გააჩნდა, იზორიასნაირმა ადამიანებმა შეეცადეს, რომ შეილახათ და წაერთოთ. მეც დავამატებდი. კი ბატონო. ძალიან დათო თქვა, რომ იზორიას ომის ვეტერანები არ ჭირდებოდა, ის ძველი მეომრებიო რა. იზორიას ძველი მეომრები და ვეტერანები კი არა, თავდაცვის მინისტრია და იძახის, რომ საჰაერო ძალები არ გვჭირდებაო. საზღვაო ძალები არ გვჭირდებაო. ხო და ხა ესეთი თავდაცვის მინისტრი რო გეყოლება, სირცხვილი კი არა, ეს უკვე დანაშაულია რა. ამ დანაშაულზე პასუხი უნდა აგოს მარტო იზორიამ კი არა, ვინც იზორია მოიყვანა სათავეში. იცით რა, მე ძალიან ბევრი გადაცემა წამიყვანია ხალხთან, მაგრამ დღეს მიჭირს აი კითხვების დასმაც, ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი არ ვიკითხო, მაგრამ ამ კითხვას დავსვამ და თუ შვილები არ გაჩნდა, თუ საქართველო არ გამრავლდა, აი ჯარი საიდან უნდა, როგორ უნდა შეადგინოთ, არაბები უნდა ჩამოიყვანოთ აქ თუ რა? ჰა? ხო, თქვენ მართალი ხართ. მე ამ კითხვას მაინც დავსვავ, ძალიან გთხოვთ რომ არ გეწყინოთ. ცოტა გოგოებმა უნდა რაღაცა იმას ქნან და სახელმწიფომ ხო უნდა დაგვეხმაროს მაინც. სახელმწიფო არის უგეგო, ჩემო კარგო. მე პლაკატი ვნახე შპალერივით რო იყო გაკრული მთელ იმაზე, გაყურებაზე და უკეთესი ეკონომიკა. რას ატარებ ამ ეკონომიკას უკეთესი რო იქნება შენ რომ მოხვალ მას მე. დღეს ხო არ ნანობთ, კითხვას დავსვამ, რომ იბრძოდით თავის დროზე, როდესაც იბრძოდით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. აი ეს კითხვა გაგჩენიათ ოდესმე. სახელმწიფომ გაგწირათ, ხო თქვენ ფაქტი, აი ყველა რო ჩაერთს. ერთი რაღაცა ჩვენ პირადად 91-92 წლების აი აფხაზეთის საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოდით ხო ყველა ჩემი მეგობრები ვინც ეგზეა. ჩვენ ვიყავით როგორ უბრალოდ მე პირადად აი ჩემი ისტორიიდან ერთი რაღაც ვსწავლობდი ესტონეთში ვიყავი ბოლო კურსი რაღაც ჩამოვედი საქართველოში ნახე ძალიან დაძაბულობა. თქვენ დღესაც მსახურობთ უკაცრავად? არა, მე ახლა ვარ ვივამედიში მუშაობ და ვეტერანებს ვემსახურები როგორც ექიმი. დიახ. ჩემი მით ქალბატონ ნინოსთან, ნადირაძესთან შეღავათებით, რაც შეიძლება, აი შეღავათებით უკეთებ ბიჭებს დახმარებას და აი გვერდში უდგევარ ყველანაირად ამათ. მაგრამ ისე რომ აი ჩვენ წავედით, მე უბრალოდ რო ჩამოვედი, აი ვიტყვი ახალბედა ექიმი ეს სიტყვის მნიშვნელობით, დავიწყე პირდაპირვე ცხინვალი, მერე სოხუმი, მერე ისე გაგრა, გუდაუთა, ყველგან აბსოლუტურად, მთელი აფხაზეთი. მერე 2008-ში კიდე ეხლაც რო ვიყავი ჩვენთვის და ნახდათ ვთქვი რომ მეთქი აღარ წავალ. მაგრამ რო შევხედე სიტუაციას რომ მართლა დაძაბული იყო, ძალიან საშინელება იყო. ჩემ უბანში ეხლა ვინ ჩემ გვერდზე იბრძოდნენ ბიჭები, დაგვირეკეს კი და ერთი 40 კაცი მოვიკრიფეთ, გვითხრეს რომ მანქანა იქნება მისკევიჯზე, დაგვხვდება, ჩამოხვალთ ქარელში, პრობლემა არ იქნება. თქვენ არ მომიკვდეთ, არც მანქანა დაგვხვედრი, არც არაფერი, ჩვენ თვითონე მერე თითო ლარი ავკრიფეთ ამ 40 კაცმა, მივეცით მანქანას, რომ ჩავიყვანეთ ქარელში. და აი თითოეს აი შიშლები რა რო ვიტყვი, მერე მოგვცეს ფორმა, ერთი ავტომატი, 4 რაჟოკი და ერთი ლიმონკა. всё. შენ ლიმონკაც ყველა დაიჭირე. და მე ერთი რაღაცა ზუსტად რომ აი ჩვენ რო ავტომატები მერე ნუ ეხლა ჩვენ გვიან გამოვედით, გამოუშვი ბიჭები და 4 კაცი დავრჩით. და რომ მოვდიოდი, ბევრი იარაღი ვიპოვე ქუჩაში. ავკრიფე, რაც შეიძლებოდა რომ თან ცოტა ღამე იყო და რომ გამოვედით ტრასაზე ბიჭები გვერდზე დავაყენე, მე ვთქვი ავტომატები რომ დაგვინახავენ შეეშინდება რომ გაგვიჩერეს. გაგვიჩერა ავტობუსმა, ავედით იარაღებით. ღამის 2 საათი იყო ტელეფონი რეკავს ჩემი მობილური და მეუბნებია რომ იარაღები მოიტანეთ. ვა, ვიძახი. ვინ გირეკავთ? ნუ ეხლა საიდან დარეკავდნენ ახლა? თავდაცვის უშიშროებიდან, ან სუსიდან, ან კუდიდან, არ ვიცი. არ ვთქვია სახელი და გვარი, უნდა მობრძანდეთ და მე ვთხარ მანქანა გაფუჭებული მყავს ყველა დილით მოვალ და მოვიდან ყველა იარაღს, იმიტომ რომ ბიჭებსაც ეს თავისი იარაღები რაც მისცეს, მე ნომრები ყველაფერი ჩაწერილი მქონდა, სახელი, გვარი და ყველა რეზერვნიკებისგანაც ეს ვისგან გამოვართვით ეს იარაღები. დილით მეთქი ხა დაღლილი ვიყავი უკვე. არა, მანქანა მან დადგას უკვე თქვენ კარებთან, ნუ გავიხედე მანქანაიდან, გამოვიტანე ყველაფერი, ჩაულაგე, მეზობლებში გავედი ბიჭები, ვინ ჩემ გვერდზე იყვნენ, იმათაც გამოვართვით იარაღები, ჩაულაგეთ მანქანაში მივედით. დაითვალეს ყველაფერი, დავაჩვენე დაწერილი რომ აი რა ხა 2008 წლის აგვისტოს ომს შევეხეთ. აგვისტოს ომის მერე დაიწყო დაჭერა ვეტერანების ომის მონაწილე. რატომ? აი ამის მიზანი რა იყო? აი ამ კითხვაზე მე პასუხი ვერ მივიღე. 10 წელი გავიდა. 10 მილიონის ქონება. მიკროფონში თორე არ ისმის თქვენი ხმა. აი რატო გვიჭირდნენ არ ვიცი ხა, მეც დამიჭირეს. რამდენი ხანი იყავით დაჭერილი? მე ცოტა ხანი ვიყავი, გადავიხადე ფული და გამომიშვეს. საპროცესო. რას გედავებოდნენ? არაფერი, მე უბრალოდ მერე ვითხოვ ვიღაცამ ერთმანეთს. სენაკში ვინც გადაარჩინა ქონება 10 მილიონი. სენაკში ვინც გადაარჩინა ომის დროს 10 მილიონის ქონება, ეს იყო გაიოს მოსეშვილი და ეს იყო ლეკვეიშვილი, მაიორი. აი პირდაპირ მათ შეედავნენ სამშობლოს ღალატს. მე შემიძლია ეს გითხრათ რეალურად პირდაპირ უთხრეს, რომ დაკავებული ხარ სამშობლოს ღალატის ბრალდებით. მე ვარ მოწმე იმისა, თუ როგორ გადაარჩინეს ამ ადამიანებმა ვერტმფრენი, როგორ გადაარჩინეს T-32 ეს არის ტანკი, როგორ გადაარჩინეს ქვემეხები და სხვა მსუბუქი შეიარაღება. მათ ეხმარებოდნენ რიგითი ჯარისკაცები, იმიტომ ოფიცრები გარბოდნენ და ესა სამარცხვინო. და მე აქვე მინდა რომ ვთქვა, რაც შეეხება მოკლედ დაფასებაზე, ის ქალბატონი ცოცხალია და დაბორიალებს, იმიტომ ვიცი ერთადერთი შვილი მოკვდა სულ უბრალოდ. მე მაქვს საუბარი ქალბატონ ზია მელაძეზე. უბრალოდ რა მინდა იცი რომ ვთქვა, აი სპეცნაზრაზმელი შვილი ყავდა და თავდაცვის სამინისტრომ დაზღვევის ფულიც არ გადაუხადა და ეს ადამიანი იმას ითხოვს, რომ ჩემმა შვილის საფლავმა რა დააფასო. თქვენ რა დააშავო, როგორ გონიათ ეხლა თქვენ ესეთი სახელმწიფო, რომელიც იდეაში მომსპარია, სამშობლის ღალატის გულისთვის არ დაიჭერენ პატრიოტ ადამიანებს? კი, როგორ არ შეიძლება, კი ბატონო. ეხლა აქ ვზივართ ზუსტად ის თაობა, უფროსი თაობა ომის ვეტერანების, რომლებმაც ზუსტად იმ 90-იანი წლების დასაწყისში ქარტეხილებაში მოიტანა ქვეყანა, შემდეგ ახალი თაობა, რომელიც წამოვედით და ჩვენ ფსიქიკაში იყო ჩალექილი ის, რომ ჩვენ წაგვართვე, ჩვენ დამარცხებულები ვართ და ჩვენ რაღაცა უნდა დავიბრუნოთ. და ჩვენც მოგვიწია იმ ომას ისევ სამწუხაროდ რუსეთის იმპერიასთან და ისევ მარცხით დამთავრდა. ეხლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. აი მე გავიზარდე საქართველოს ეროვნული გმირთან ერთად, ანუ ბავშვობაში ერთად ვიზრდებოდი, ალიკო ონიანი, გვერდიცოფლელი ბიჭი იყო. ასევე ჯარში ვმსახურობდი, აი ეხლა რომ ტატუნაშვილზე ცადა ქვეყანა საუბრობს. მესამე ასეულში იყო, მეორე ასეულში მე ვიყავი. ასევე დვალიშვილის ერთი წუთი რა მაცადე. აი რა არის იცით, ჩემ თვალწინ აი იმ ასეულში მსახურობდი, სადაც ზაზა დამენია იყო. რა არის იცით, ჩემ თვალწინ გაირბინა გმირების ისტორია. აი ცოცხალმა გმირებმა, ცოცხალი გმირები ეხლა სხედან აქ. თუმცა ეს თქვენ ხართ უძეგლო გმირები ყველა. ერთი რაღაცა მინდა თქვა, იცით, ძალიან მიჭირს საუბარი. აი ეს ხალხი, ნაციონალური მოძრაობა, პირველ რიგში რატომ მინდა რომ ვთქვა, გმირთა მოედანზე ცემა. გმირთა მოედანზე ცემა. და დღემდე დაუსჯელი არიან ის, ვინც ეს გააკეთა. ან პოლიტიკურ ნება არ არსებობს, რომ დაისაჯონ ის ადამიანები. ერთი რაღაცა ვთქვათ, ხო, ბოლო-ბოლო რა არის ეს პოლიტიკა, ხო? ყველა ფიქრობს მის სკამზე. როდესაც ომი არის, ან წითელ ხიძი არიან, ან სარფის საბაჟოზე არიან, ან დუბაიდან დუბაიში დარბიან. ხიდაშელი იყო თავდაცვის მინისტრი. ეხ პოლიტიკოსიო იტყვია. ქალი რომელიც პირდაპირ ამბობდა რომ ამ ხალხმა სისხლი ჩაღვარა აფხაზეთში. ამბობდა რომ აფხაზეთს და სამაჩაბლოს თუ არ იქნება საქართველოს შემოდგომობაში რა მოხდაო და მე ვარ ჩემ შვილებსო მისმა ქმარმა საერთოდ არ ვასწავლიო რომ თავი შეწირონ სამშობლოს. თქვენ ასეთი საქართველო და ამათ პოლიტიკოსებს ეძახით? ამათ გამყიდველები ქვია, ამათ მოღალატეები ქვია. აი ამ ხალხს ქვია გმირები. და აი ეს თაობა რომელიც ყველაზე გონა რომ დასუსტებული იყო და აი ჩემი თაობაზე რომ ამბობდნენ რომ იდეალებში ვერ გაიზარდა. აჩვენა შინდისის გმირობა მათ და ძალიან ბევრი უსახელო გმირობაა კიდე მომხდარი. რომ ქართველი ადამიანის გენეტიკაში ეს ყველაფერი ზის. მე მეგობრები დამეღუპენ მისიაში. ერთ-ერთი საუკეთესო ბიჭი იყო მეგობარი ჩემი ირაკლი კორძაია, რომელიც ერაყის მისიაში მოკლეს. ალბათ არ ვიცი რა საქართველომ დაკარგა. მარტო ის კი არა, ყველაზე ვამბობ, ვეწირებით სხვის ინტერესებს. პირდაპირ თქვა და ეს ჩვენი პოლიტიკოსები გვამადლიან რაღაცას, რომ უვიზოდ დავდივართ სადმე ევროპაში. ჩვენი ბიჭების სისხლზე პოლიტიკას აგებთ, კრედიტებს ღებულობთ. აი, კითხვა თუ დაგისვამთ პოლიტიკოსებისთვის, რომ რატო არ ინტერესდებით ვეტერანთა პრობლემები? უკაცრავად, რომელ პოლიტიკოსს მე ბიძინა ივანიშვილი 2012 წელს როდესაც ვნახე, ლენტეხში იყო შეხვედრა და არქივში ცდებს YouTube-ზე გადახვით. მე მაშინ პირადად ვთხოვე მას, რომ ეს საქმე მოეძებნა. ეს საქმე მოეძებნა, გამოეძიებია. და კი, სამართალით შევახსენე, რა თქმა უნდა, თავი და დაგვიქნია, რა თქმა უნდა, გვითხრა კი. ეხლა მე რა უნდა ველაპარაკო უტიფარ გუგული მაღრაძეს. მე რა უნდა ველაპარაკო მდინარაძეს. მე რა უნდა ველაპარაკო აი არველაძეს, აი არველაძე იყო, მე მგონი გვარი არ მეშლება რომელმაც თქვა თურმე ეს ბიჭები, როდესაც გმირთა მოედანზე შიმშილობდნენ, თურმე აშარდავდნენ იქაობას და შეურაცხყოფას აყენებდნენ. ეს რო ეხლა რო შიმშილობდი? არა. მაშინ გიორგი არველაძეზეა ლაპარაკი? პოლიტიკოსი იყო ნაციონალები. ხო, გიორგი არველაძე. გიორგი არველაძე. ნუგზარ ციკლაური. არის არქივში, არის გადაახვიონ და ნახო. როდესაც შიო შიმშილობდა, აი ეს ის პერიოდი არის, როდესაც ნარკომანების და ბარიგების ტაშპანდური მიდიოდა. მას ზუსტად ის პერიოდი არის. მე გავაღვნიშნე, რომ საზოგადოება არ დაინტერესდა მე. მაშინ უბრალოდ მე არ ვიცოდი, ჩამოვედი, დავინახე და შიომ ნახე და ჩავთე ეს ვიდეო ლაივი და ყველაფერი. აი ეს ვითომ და აი რუსების დაუძინებელი მტრები რო გამოდიან და ყვირიან და მაგარი ბიჭები არიან და ფორმები აცვიათ და სხვათა შორის მივლიან მერე და გმირთა მოედანზე და იმაზე შეამკვობენ. კაციშვილი არ მოვიდა ამ ცოცხალი გმირის და რატო? სულ 600 ერთხელ ვოლფკი მოვიდა ერთ-ერთი პროტესტის დროს, ხო, როგორც მე მახსოვს. ისევ ეს მისი პიარისთვის მოვიდოდა თუ მოვიდოდა. დასაზვერად. პრობლემა რაში გვაქვს? პრობლემა გვაქვს ერთ რაღაცაში. დასაზვერად უფრო მეტი პოლიტიკოსები. პრობლემა. სახელმწიფო, რომელიც არ ზრუნავს საკუთარ შეიარაღებულ ძალებზე, თავის დროზე ნაპოლეონმა თქვა, მას მოუწევს სხვა ქვეყნის შეიარაღებული ძალების შენახვა. აი ამ ბიჭებს ვეტერანებს რო არ უფრთხილდებიან, მომავალი მაგალითი არ იზრდება. მეომარი არავინ არ იომებს ვიღაცის ბანკირებისთვის, იმ არაბის ქონებისთვის და გინდა ივანიშვილის იყოს, გინდა ხაზარაძის იყოს, გინდა ნებისმიერის. სამშობლო უნდა იყოს მცნება, რომელიც ნიველირებულია სრულად. და აი შეხედეთ ახლა ამ ბავშვებს. შეხედეთ ამ ბავშვებს. ეს არის ჯარიდან გამოგდებული ომის ვეტერანის შვილები. შეხედეთ ამ თვალხატულად ბავშვებს. 8 სულს არ ჩენდა ეს ადამიანი და ქართველი კაცის შესანდობარის გულისთვის გამოუშვეს საკუთარი ბრძანება კანონზე მაღლა დააყენეს. ხშირად მეკითხებიან შეიარაღებული ძალები და რატო წამოდიო? უკაცრავად, მაგრამ ჩვენი შეიარაღებული ძალები ბაჩანა ახალაი, მანამდე ეს ბევრი არასწორი მოხდება, ბაჩანა ახალაიას დროიდან მოყოლებული დღემდე დეგრადირებას განიცდის. დაგვრჩა ავიაციის გარეშე, დაგვრჩა ფლოტის გარეშე, ეხლა ქვეითების გარეშეც დაგვრჩება და საპარადე ჯარიც აღარ გვეყოლება შეიარაღებულ ძალებში და ჩვენი გმირი პილოტები კონგოში იბრძვიან. გასაგებია, მოდი სხვასაც მივცემ. აი თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, ყველამ რო ყვეთ და ქალბატონებიც მინდა რომ ჩართოთ. რატო გამოგიშვეს შეიარაღებული ძალებიდან? დიდი პატივია ჩემთვის. ეს თქვენი შვილები არიან? ესენი ჩემი გოგონები არიან. ცოტა მებრაზება უბრალოდ არ არის ისეთი შესაბამისი. რა უბრალოდ ნაბახოსების გულიზე გამომიშვეს. და ვარ ნაყოფი დიდი გამოცდილება მაქვს 97-ში რომ ჩავიცვი ფორმა, იმის მერე ფორმა მაცვია. და არ არის სამართალი ამ ქვეყანაში ძვირფასი თქვენ დედა ვარ, დედა. დიახ. სამართალი არ არსებობს, მით უმეტეს თავდაცვაში არ არსებობს. არანაირი დაფასება არ აქვს ჯარისკაცს. თუ ხარ თუ დაიღუპე, გმირი ხარ ერთჯერადი. რომ რაღაცას მოგიტანენ ეგ არის. თუ ცოცხალი ხარ, არანაირი დაფასება, არაფერს არ წარმოადგენ. ერთი შეცდომით ამდენი მედლები, ვერ დაითვლება ამდენი სიგელები. ეს ბავშვები 20 წელი ჯარისკაცი არ 20 წელი 98 წლიდან ჯარში რო იყო, იმის მერე ფორმა არ გავიდა. ანუ თქვენი ასე ვთქვათ დანაშაული იყო ის რომ იყავით ნაბახუსები. ეს პირდაპირ გითხეს რომ აი გიშვებთ იმიტომ რომ ნაბახუსები ხარ. პირდაპირ არც გაფრთხილება არაფერი, ასეთი ბრძანება 2016 წლის, მაგრამ 2017 წელს არის იქ კორექცია შეტანილი. იმას არა 2016 წლის ბრძანებით 44 მუხლის გამოუშვეს პირდაპირ. არანაირი გაფრთხილება, არანაირი დაქვითვა, არანაირი შეზღუდვა, არანაირი პირდაპირ გაშვება. ამათი სააკაშვილზე ამობდნენ. სააკაშვილის ლოზუნგი იყო ყველანი ციხეშიო და ესენი ყველანი ჯანდაბაშიო რა. ამათი ლოზუნგი ეგ არის. ზუსტად. ზედ გამოჭილი, მაგრამ ჯანდაბაში მე მგონი ეგენი წავლენ მალე და ესენი ისევ ჯარისკაცები დარჩებიან. მეომრები და ჯარისკაცები იქნებიან. არ ვიცი, ამ ბავშვებს გინდათ რამის თქმა, აი იტყვით რამე ეს? მე მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ მინდა რომ დააფასონ ჩემი მამიკოს შრომა. 20 წლიანი წვალება. ღამეები თენება, ღამის თენება. როდესაც ჩვენთან უნდა ყოფილიყო, სამსახურში იყო. ჩვენს გამოშრომობდა, რა თქმა უნდა, და სამშობლოსთვის, ხო? და სამშობლოსთვის, რა თქმა უნდა, და მე მინდა რომ დააფასონ ეს. რა თქმა უნდა, მთავრობა. ეს მედლები რას ნიშნავს? მხოლოდ და მხოლოდ ფორმალობაა. მე მინდა რომ ანუ დააფასონ რა მამა ჩემი შრომა, ისე როგორც საჭიროა. და არა მხოლოდ ამ მედლებით. აი, რამდენი წლის ხარ სკოლაში დადიხარ, ხო? კი, მე-10 კლასში. მე-10 კლასში. აი, მამა რო გამოუშვეს სამსახურიდან იმის გამო, რომ ის იყო ნაბახუსები, მე ვფიქრობ ეს აბსურდული, არ ვიცი, ბრალდება თუ რა შეიძლება დავარქვა. შენი ქვეყანა გიყვარს, რაღაც კითხვის ნიშნები არ გაგიჩნდა ამ სახელმწიფოს მიმართ? ანუ მე მხოლოდ ის კითხვა მქონდა, რომ რატო, რის გულიზე? მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჭიქის დალევის გულიზე? ისიც მოიგონა წასული ბიჭები, მეგობრი. დიახ, მოგონების ისიც, მოსაგონარი იმ ფორმიანი ბიჭების, რომლებიც დაიხოცნენ, ასე ვთქვათ რა. ხო და ამის გამო გამოშვება ჩემთვის, რა ვიცი, ყოვლად მიუღებელია. უსამართლობაა ეს და არც აფასებენ მის შრომას. 20 წლიან, ასე ვთქვათ, ჯარის სამშობლოს მოსახურეობა, ხო? გასაგებია. აი, ვიქტორ ჭელიძეა, ვიქტორ ჭელიძე. კი ბატონო. ჩვენ სახელმწიფოში კარგად ითვლიან ხოლმე რა, ძალიან კარგად. ვინც პენსიაში უნდა გაუშვან, ის ერთი თვით ადრე გაყავთ და გააგდებენ ხოლმე. იმიტომ რომ პენსია არ მიცენ. აი, 20 წლიანი ბრალი ქონდა წარდგენილი. ხო და კი ბატონო, გეთანხმებით. ეს ერთი და ორი შემთხვევა კი არაა. ასობით მთელი ოფიცრობა საერთოდ არავინ არ დატოვებს. გენერალიტეტი, კარგები ვინც იყვნენ თორე, ვინც უარგისებია დღესაც მუშაობენ. 4 შვილი და 8 შვილიშვილი მყავს. ნუ 7 მერვეს. ბიჭო, არანაირი დაფასება არ არის, ხო? ეხლა ეს გამოუშვეს ერთი ჭიქის იმის გულისთვის, ხო? თქვენ კაი ხალხო, კაცი რომელიც სვავს და კაი ხასიათზეა, თუ არაფერს არ აშავებს, თუნდაც დალიოს კიდევაც ნაომარ გადატანებიც, ეგ როგორ უნდა დაუშვა? მინიმუმ, მაქსიმუმ შეიძლება რაღაც გააფრთხილო, ხო და სამსახურო მოძებნობს გაფრთხილება, მეტი ხო არაფერი ახლა, თან ახლა. ოთხბახტი მოშალე სამედურია, სხვა ფორმა არის დაჟე ეს ესეთი რამე არ შეიძლება ახლა მე აქ რაც უსმენ. ჩვენი არ უნდა დაგიღობათ. ამ პირად უბედურებებს, ტრაგედიებს და იმ რეალობას, რაც აქ ჩემმა თანამებრძოლებმა თქვეს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთი პერიოდის მებრძოლები ვართ. პრობლემა მინდა მთლიანობაში თქვა ის, რომ აქ ბევრი კითხვა დაისვა 93-12 წლების ვეტერანები, ახალი ვეტერანები. მე მგონი აქაც დიფერენციაცია ხდება მაპატიეთ, ამ წინა პლანზეა წამოწეული, ხო, თუ მეჩვენება მე. ხო, ეს 2003 წლის ჩადებული მუხტია და იდეოლოგია, რომ ახალ საქართველოს აშენებდნენ და თურმე იქ ძველი საქართველოს და იქაური ადამიანები აღარა ვართ ადამიანები. ეს ამის ბრალი არის. ქვების გროვა ყოფილა ოსეთის და აფხაზეთი. ხო, არაფერი არ ყოფილა. მიკროფონში თორე არის. არაფერი არ ყოფილა აფხაზეთი, არაფერი არ ყოფილა ოსეთი და ომი მხოლოდ და მხოლოდ რუსებთან 2008-ში წამოიწყეს. ხო, მანამდე არ ყოფილა. ამ დროს ეს პრობლემა არის ერთი საქმე. მე რაზეა საუბარი და რა მინდა ვთქვა? რასაკვირველია, ვეტერანთა დეპარტამენტი არსებობს, სხვა ვეტერანთა დეპარტამენტია ერთმანეთს. არასამთავრობოები, ვეხმარებით ერთმანეთს, მაგრამ ერთი არის ცენტრი სახელმწიფო, ასე ვთქვათ. დიახ. მაგრამ აუცილებელია ადამიანი გარდაიცვალოს, აუცილებელია რაღაც ბედურება დაემართოს, რომ ყველამ ერთად ხმა ამოვიღოთ და პრობლემებზე ვილაპარაკოთ. ერთ რამეს ვიტყვი. 2005-ში დავტოვე შეიარაღებული ძალები, საზღვაო ძალების სარტყლის პირველი მოადგილის თანამდებობიდან, საკუთარი ნებით. დავტოვე საქართველო და იმის გამო, რომ სიმართლე ვთქვი და ეს სიმართლე აგერ თანამებრძოლია ამ კაცმა სწორი ჩამოაყალიბა. მე არ ვიცნობ სახელი და გვარი. ბატონო მალხაზი. აი ეს სიმართლე რეალური მდგომარეობაა ჩვენი ქვეყნის ამ დამოუკიდებლობის პერიოდში. აი ეს სიმართლე 2006-ში მე ბელგიაში განვაცხადე და იმის გამო, რომ მე სიმართლე გარეთ გავიტანე, 20 წელი მომისაჯეს. ჩამომიყვანეს. და ხო, ეს ცნობილია. ვერ დამიჭირეს. ექსტრადირება მოხდა, ხო? ექსტრადირებაც ვერ მოხდა. 2015 წელს მომიპარეს ბელგიიდან, ჩამომიყვანეს 2 წელი. ვდაობდი იმ 20 წლიან პატიმრობას, გავიმართლე თავი, ყველა წარდგენილი ბრალით და გამანთავისუფლეს. ჩემს და არაკანონიერად დამჯელ პროკურორზე მე არასდროს არ მეტყვია, რომ იმის გამო რომ მე დავისაჯე სარდალი, დაისაჯა ან სხვა პირობები დასაჯა ამ პროკურორმა, არასდროს ხმა არ მომიღია. აღმოვაჩინე საქმეში 46 საიდუმლო დოკუმენტი გრიფით. მივწერე გომელაურს ციხიდან, რომ საქმეში, რომელსაც გრიფი არ ადევს, არის საიდუმლო დოკუმენტები, რომელიც ეხება ცხინვალის რეგიონს, კოდორის ხეობას და საზღვაო ძალებს. და ეს დოკუმენტები თავდაცვის სამინისტროდან გამოტანილი არის 2007 წელს. რომელიც არანაირად შემხებლობაში არ არის ჩვენს ვითომ დანაშაულთან. რას გავს ეს, ხო? ანუ მიზანმიმართულად მოხდა ამის თქმა. თუ საქმესთან შემხებლობაში არ არის დოკუმენტი და საქმეში დევს, რომელსაც გრიფი ადევს, უფრო სწორედ არ ადევს და დოკუმენტები გრიფირებულია, რა უნდა საქმეში? ხომ? ამის შესახებ, როცა მივწერე სუსის ხელმძღვანელობას, ბატონ გომელაურს. ციხიდან. იმიტომ რომ როცა ციხეში მომიტანეს საქმე, სად წამეღო? ახალი დანაშაული უნდა ჩამედინა, ხომ? ციხის დირექტორს უთხარი, წაიღე ბიბლიოთეკაშიო. მე ვთხარი, ხო არ გაგიჟდით კაცო. მივწერე გომელაურმა, მომწერა პასუხი, რომ დღესაც ეს დოკუმენტები საიდუმლოა, არ არსებობს მათი განსაიდუმლოება. მაგრამ სისხლის სამართლის საქმეს პროკურორზე ვერ ავღზრავ, იმიტომ რომ ხანდაზმულია დანაშაულიო. ესე იგი, გასაგებია, კვალიფიკაცია მისცეს 320 მუხლის, რომლის ხანდაზმულობის ვადა არის 5 წელი, თუმცა მორალური უფლება აქვს პროკურორს, რომელმაც საიდუმლო ინფორმაცია გასცა გაახმაურა 2007 წელს. დღესაც თავდაცვის სამინისტროს ზედამხედველი პროკურორი იყოს, ან გენერალურ ინსპექციაში დაწინაურებულია დღეს. ამაზე არაერთი განცხადება დავწერე. სესიაშვილს, თავდაცვის მინისტრებს, კომპეტენტურ ორგანოებს. აღიარება მაქვს სუსიდან, რომ კი, დანაშაული ჩადენილია და პროკურატურა არ რეაგირებს. ანუ სამართალი არ არსებობს ამ ქვეყანაში ამის თქმა და სასაკურველია, სამართალი არის შერჩევითი, მხოლოდ და მხოლოდ გამოყენებისთვის და იმ მიზნის შესასრულებლად, რა მიზანსაც ემსახურება არა მარტო ეს მთავრობა, არამედ მოყოლებული ძალიან დიდი ხნიდან ამ ქვეყანაში. და ეს სწორედ იყო აღნიშნული 92 წლის მერე. მინისტრები, ძალოვანი მინისტრები ასე და ასე ინიშნებოდნენ. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემები. მუხტარლი ჟურნალისტი აზერბაიჯანელი მოიპარეს საქართველოდან. კონტაზვერის უფროსი შეიცვალეს. კონტაზვერის უფროსი შეცვალეს. ერთი ამბავი. ანტვერპენის სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, რომ აკრძალულიყო ჩემი ექსტრადირება საქართველოში. 30 იანვარს, 1 თებერვალს მე აღმოჩნდი გლდანის ციხეში. კითხვას ვსვავ სასამართლოზეც, დღესაც, სხვაგანაც, როგორ პასუხი არ არის. ვის დასჯას ითხოვთ? ეს მიპასუხეთ და მე ვითხოვ გამოძიებას და დასჯას პროკურორის, რომელმაც უკანონოდ დასაჯა ადამიანები, გაასაიდუმლოვა საიდუმლო დოკუმენტები, საჯარო გახადა და მას არა აქვს მორალური უფლება, სწორედ შეაფასონ, სწორი კვალიფიკაცია მისცენ, შოთაძე გადაყვა აი იმას, რომ ძაღლის ტყავს არხევს უწყებაში. ეხლაც არ გაქვთ იმედი, აი შეიცვალა ახალი პრემიერი მოვა. ეხლა გეტყვით ერთ რამეს. თავდაცვის მინისტრი, მთავარი პროკურორი გვეყოლება. აქ ითქვა რამოდენიმე პრობლემა, რომელიც თავდაცვას გააჩნია. თავდაცვის სამინისტრო, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო პირდაპირ გეტყვით, რომ არ არსებობს. თავდაცვის გეგმა, რომელსაც ამტკიცებს მთავარსარდალი, უშიშროების საბჭო ადგენს და გენშტაბის წარდგინები და რაღაცებს ფიქრობენ. ეს ფარატინა ქაღალდია. შეერაღებულ ძალებში ითქვა, აქ არ არსებობს ავიაცია და არ არსებობს საზღვაო ძალები. როგორ შეიძლება საკუთარ შეერაღებულ ძალებს კონსტიტუციური უფლება წაართვა და თავდაცვის შესახებ კანონში მე-9 პრიმა მუხლი შეიტანო და საზღვაო ძალები გააუქმო. ესე იგი რას აკეთებთ თქვენ? რომ შეერაღებულ ძალებს სუვერენულ ტერიტორიაზე გადაადგილების უფლებას უზღუდავთ. აი ეს არის პრობლემა. ზღვაც სუვერენული ტერიტორიაა საქართველოს. ამას თვალებში ლელა ჩიქოვანი უკაცრავად რა ეს მაშინ იყო უშიშროების ადმინისტრაციის უფროსი ეს არის ქალბატონი რომელიც არის იზორიას პირველი მოადგილე და რომელიც დანაშაულებრივად პოლკოვნიკიდან გახდა გენერალ-მაიორი და რომლის შვილიც მუშაობს სახელმწიფო უშიშროების სამსახურში ეს სირცხვილი. ხო. ეს არის მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემები ჯაჭვი. ეს ფართო პრობლემა და ეხლა ეს ფართო პრობლემა არ არის. ეს არის რა რითი დავიწყე უყურე? მე ამას პერმანენტულად ვსაუბრობდი. აუცილებელია პროკურატურაში მივიდე, დანაშაული ჩავიდინო, დავლეწო ვიღაცა და ამის მერე მე დიდი ტრაგედია მომივიდეს, მოუკვდე ან ოჯახი და დამენგრეს, მანქანა დაატაკონ და მერე დაიწყოს სახელმწიფო და სახელმწიფო უწყებებმა გვერდში დგომა. აი სწორედ მაგკითხვის დასმა მინდა. ახლა კაცი გამოვდივარ, ყვირი ვარ, ლაპარაკობ, ვწერ. თავდაცვითა უშუების კომიტეტში, იქ სოციალურ ქსელში, დეპარტამენტში ყველამ კარგად იცის ჩემი პრობლემა. აი ეს არის მე ხვდით რა მინდა ვთქვა. მესმის ხო და ეგ კითხვა მინდა დავსვა. საზოგადოება რატო არ არის სოლიდარული თქვენს მიმართ და მერე მინდა რომ თქვენი ისტორია მომიყვეთ. აი არ არის. არის? როგორ არ არის? არა, ფართო საზოგადოება, აი ჩვენ როდესაც ვხედავთ აქციებს ქუჩაში. ეს არის ხალხი ვინც ავარ. მოსახლეობა უბრალოდ თორე თქვენ თუ მინისტრებს გულისხმობთ ისინი? არა, მე გულისხმობ, აი როცა თქვენ აქციებს მართავთ, ხო ეს არ არის ფართო მასშტაბიანი. ევროვიზია აგერ უთხრეს ავღანეთში დაინვალიდებულ მეომარს დავით მახარეიშვილს. დაურეკა ჟურნალისტმა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა და ეუბნება: შენი პრობლემისთვის არ გვცალია, ევროვიზია გვაქვს გასაშუქებელი პრობლემა საზოგადოებრივ აზრს დავით, იბერია აშუქებს ხალხის პრობლემას. ასე ერთი რა მინდა გითხრათ რა, ჩვენ დღესაც საომარ მდგომარეობაში ვართ რა, ესე იგი როგორი საომარია, ალბათ კომედიური თეატრის განსახედველია. თუ საომარი ვართ და ომში თუ ვართ, არ უნდა ვიომოთ? ლოგიკით უნდა ვიომოთ. ლოგიკით და ყველაფრით უნდა ვიომოთ, რითაც შევძლებთ. არა, გვაქვს საომარი. ხო და მისმინე, მაგრამ ჩვენი მთავრობა, მე გეუბნებით, ჩვენ უნიკალური ქვეყანა ვართ. ჩვენს წინააღმდეგ იბრძვის როგორც მთავრობა, ისე მტერი, მოწინააღმდეგე. თორე თუ ფული, ხო, თუ ფულის ხარჯვა არ უნდა და არ შეუძლია და მარტო ხელფასებზეა განსაზღვრული. ყველაზე იაფი ომი აწარმოონ. პარტიზანული ომი. არ შეუძლიათ? თავის დროზე იყო პარტიზანული ომი. მე თავის დროზე კი არა უნდა გამოეცხადებიათ. მე სხვათა შორის კოდორის ხეობას ვიცავდი. მე რო დავიცავი ერთი ტყუის გარეშე აიღეს და დაუთმეს რუსებს. 2008-ში. დიახ. 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით მინდა ერთი საყურადღებო ინფორმაცია მივაწოდო საზოგადოებას. თავდაცვის სამინისტროში 2008 წლის მონაწილეების მიმართ, განსაკუთრებით რეზერვისტების მიმართ გამოცემულია რამოდენიმე ათას პირზეა ლაპარაკი, გამოცემული არის აქტები ბრძანებების სახით დავით კეზერაშვილის ხელმოწერით, სადაც ეს რამოდენიმე ღვაწმოსილი ადამიანი, რომლებიც წავიდნენ საბრძოლველად კონფლიქტის რეგიონში, აღიარებული არიან თვითდათხოვნით დათხოვნილები შეიარაღებული ძალებიდან, რაც ნიშნავს ფაქტიურად დეზერტირობას, რაც არის სისხლისამართლის ქვემდებარე დანაშაული და ფაქტიურად მათ მინისტრის ჩათვლით ეს დანაშაული დაფარეს. მე ერთ-ერთი პირი, რომელიც ცნობილი არის ჩვენი ბიჭებისათვის, მალხაზ პირაურმა ჩემი შეგონებით დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ორი ეტაპი, ანუ პირველი ინსტანცია და მეორე მოვიგეთ, ეხლა უზენაეს სასამართლოშია და ალბათ დამთავრდება ეს თავდაცვის სამინისტროს მარცხით და ბრძანებას შევცვლით ჩვენ, მაგრამ მე გული მწყდება იმ ბიჭების მიმართ, რომელთაც გონიათ, რომ მათ ისტორიაში არის ფაქტი დაფიქსირებული 2008 წლის აგვისტოს მოვლენებში საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის და ფაქტიურად არც იციან, რომ მათში არის დეზერტირობის დამაფიქსირებული. ანუ და ეს როდის ამოქმედება მათ წინააღმდეგ არ იციან, ხო? როცა დაჭირდებათ, მაშინ გამოიყენებენ. ლოგიკა ეგ არის. ეს გაკეთა მაგასაც ვიტყვი, იმ ქვენა გრძნობით, რომ 22 ლარის დანიშვნის მოთხოვნის საფუძველი არ ქონოდათ ამ ბიჭებს. აი ამ რომ გაეჩერებია. ამ დეზერტირს არ ხო დამნაშავეა სახე. ვეტერანის სტატუსს მიცემ და ვეტერანის სტატუსს. რამდენი ვეტერანია საერთოდ აი ოფიციალურად ტერიტორიული მთლიანობისათვის? ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის ინფორმაციით 74000-მდე რა. და ანუ 74000-ვე იღებს 14000 კი არ ომობდა, ანუ 74 აქ არის გათანაბრებულები, მარჩანადაკარგულები. არა, აი 22 ლარს რამდენი იღებს მეთქი? 20%. 10% მეტი არა. 20%. აი ხო მაგალითად აი რის მიხედვით არჩევენ ამას? აი როგორ იყო? ახლა მე მაგალითად ვიცი, როცა ადამიანი იყო დაკავებული, თქვათ ერთი წლით, და არა იყო აი 3 თვის განმავლობაში, ხო? ეხსნებოდა ავტომატიურად. დაიწყო სახელმწიფო სამსახურში მუშაობა, ავტომატიურად ეხსნება ეს 22 ლარი. რატო ვეტერანი აღარ არის რო იჭერე? არა, იცით რა, ძალიან ბევრია ეს 22 ლარი და გამოჩნდებოდა ხელფასში. ეს ვეტერანები 178,000 ყოფილი თავის დროს. 178,000 კაცი რო ყოფილიყავით. ჩვენ მოსკოვს კი არა, იგი წავიდოდით კიდე. 178,000 ძალიან დიდი ყველაზე იზორია უნდა გადადგეს თავდაცვის მინისტრობიდან. არ შეიძლება ახალ მინისტრთა კაბინეტში ჩვენ გვყავდეს თავდაცვის მინისტრი, რომელმაც 2000 ვეტერანს მოღალატეობრივად ზურგში დანა ჩაარტყა ხალხო რა და გენერალური შტაბის უფროსი გვყავს კაცი, რომელსაც მიშა სააკაშვილის დროს ნაცდეპუტატები მიწებს უყოფდნენ აგერ კოჯორტაბახმელას მიმართულება 2008 წლის ომის დროს. მე მცხვენია, პირადად მცხვენია, საქართველოში მოიწებნება კარგი თავდაცვის მინისტრიც აი ამათ თაობაში და კარგი გენშტაბის უფროსიც და არა ისეთი, აი აქ მედლები რომ მიეცით, ნატოს მედლები, სად არის ნატოს სამეკავშირეო ცენტრი, სად არის ამერიკის ელჩი? ვეუბნები და ვეკითხები დღეს, კაცი ვერ ლაპარაკობს, რატო ვერ ლაპარაკობს? იქ პირის აპარატი არ უარგა არჩილს. ნებისმიერმა თქვენმა პასუხისმგებლობა სცადეთ? საბერძნეთი ნატოს წევრი ქვეყანაა და 4 ჯარისკაცი ყავს ავღანურ მისიაში. არანაირი ნატოს წევრი ქვეყანა არა ვართ და 850 კაცი გვიდგას. ეგ ეგაა თქვენი პასუხი. ჩვენი ხორცი იაფია უკვე. იმას არავინ ამბობს. სიმართლე ვთქვათ, რამდენი ქართველი ჯარისკაცია უკვე ამ მისიებში? 50-მდე ჯარისკაცი დაღუპულია, 500-ზე მეტი ამპუტირებული აქვს ზოგს ხელი, ზოგი დაინვალიდებულია და ჩამოდიან ვიღაცა ელჩები და ვიღაცა წარმომადგენლები საელჩო და ჭკუას გვასწავლიან რაღაცა ლიბერალიზაცია და რაღაცა იდიოტიზმზე. აი ამ ბიჭების ხარჯზე ხდება. იაფის საზარბაზნე ხორცათაა გამხდარი და გამოყენებული და ვაჭრობა. ჩვენ ჯარისკაცების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი და იმ ევროპამ კეთილი ინებოს და პატივისცემით მოიქცეს საქართველოს მოქალაქეებს. კი ბატონო, რაღაც თქვა უნდოდა ბატონ შიოს, მერე თქვენ და მერე მინდა რომ თქვენი ამბავი მომიყვეთ, რატო გაგიშვეს. ლაპარაკი იყო 22 ლარიო, ისიც 20%-ს მიეცემაო, ყველას არ მიეცემაო. ეს არის ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივი ცნობილი ბრძანებულება 2012 წლის. ან როცა ის გახდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ან ბოლო პერიოდში უკვე. ამის შემდეგ მოვიდა საოცნებო მთავრობა თავისი პარლამენტით, პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა ბატონი ირაკლი სესიაშვილი, რომელიც სხვათა შორის ეს საერთოდ მარტო საქართველოს შეიძლება იყოს. კაცი ომში, აი ისრაელის ქნესეთში მაგალითად, თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კი არა, საერთოდ პარლამენტარი უნდა იყოს ნაომარი. მე ესე ვიცი. თავდაცვისა და უშიობის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი არათუ ნაომარი, მე მგონი ჯარშიც არ არის ნაყოფი. ეს არის სირცხვილი. ჩვენი ხო პარადოქსების ქვეყანაა. ჩვენი სირცხვილია, ქართველი ხალხის სირცხვილია, რომ ასეთი საოცრებები ხდება პარლამენტში. იმათმა ისინი პირდაპირ გვეუბნებოდნენ, ხო, ნაცები, რომ თქვენი მტრები ვართო რა. და ეგეთი 22 ლარი დისკრიმინაციული კანონი მიიღეს. ესენი ხო გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენი მეგობრები არიან, ეს ოცნება. რატო 6 წელიწადი არ გააუქმეს? 6 წელი გვეუბნებიან, გვპირდებოდნენ, რომ გააუქმებდნენ ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივ ბრძანებულებას. არ გააუქმეს. პასუხი რა, რატო არ ვაუქმებთ? აი თუ გიკითხავთ ეს. როგორ არ მიკითხავს, კაცო, უნამუსოებია, მუშაობთ. მუშაობთ. მე მინდა ერთი ვთქვა რა. ერთი მინდა დავიმართო აი ამ უსინდისო პარლამენტარებს, უსინდისო მთავრობის წევრებს, ამ სრულიად სამარცხვინო ისტაბლიშმენტს, აი ზემოთ ელიტარულს, რომლებიც მოდიან 27 სექტემბერს, ყოველ 27 სექტემბერს მოდიან და ნიანგის ცრემლებით ტირიან, გვირგვინს მოიტანენ და დადებენ უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გმირთა მოედანზე. წელს 27 სექტემბერს ჩვენ ვეტერანებმა გადავწყვიტეთ რა და ეს რო იცოდეთ. არ იქნება მიღებული კანონი, ვეტერანების საერთო კანონი, რომელიც დაგვკვირდით ჩვენი შიმშილობის შემდეგ. 27 სექტემბერს და თქვენი ფეხი არ იქნება გმირთა მოედანზე. არც გვირგვინებსაც ვერ მოიტანთ. იმიტომ რომ თქვენ ხართ სამარცხვინო ხალხი. თქვენ მოდიხართ ჩვენი დაღუპული ბიჭების მემორიალზე და 6 წელიწადია მე ნაცებზე აღარ ისინი საერთოდ იმაზე ლაპარაკი აღარ მინდა წავიდნენ. თქვენ ხო 6 წელი ხართ უკვე აქ და რა გაიკეთებიათ ვეტერანებისთვის. გარდა იმისა, რომ ამერიკელების დაჟინებული მოთხოვნით დაღუპულ ბიჭებს 1000 ლარიანი პენსიები დაუნიშნეთ. ამერიკელების მოთხოვნით ესეც. და ჩვენ ცოცხლებზე ვერ გადახვედით. და 22 ლარზე დაგტოვეთ. აი ესეთი უნამუსო ხალხი რახან ხართ? 27 სექტემბერს თქვენი ფეხი არ იქნება გმირთა მოედანზე. სანამ არ მიიღებთ კანონს, ვეტერანების საერთო კანონს. ისე პატარათი დამატება მინდოდა აი 2800-თან დაკავშირებით, ამ ბიჭებთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, ამერიკელების რო არ ეშინოდეთ, ამებსაც დაიჭერდნენ როგორც ჩვენ გავუკეთეს. 100%-იანი დარწმუნებული ვარ მაგას. თქვენ ისეთ ამბებს ყვებით, რომ გამორიცხული არაფერი არ არის. ერთი წამით. ზღვაში ჩააგდეს. ერთი წამით, კი ბატონო. თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, რატო გაგიშვეს შეიარაღებული ძალები? 2011-დან მიმსახურე სამხედროს ნაწილში მეორე საერთაშორისო ბრიგადაში. 2015-ში გამანთავისუფლეს, წამიყვანა სამხედრო პოლიცია. მოტივი რა იყო? მოტივი 45 მუხლი. ანუ ეს რას ითვალისწინებს? მოწევა რა, პლანი მოწიეთ, ხო? რომელმაც ქუთაისმა ვერ დამი. და მე რამდენიმე წლის მერე ლეგალიზაციაზე მთელი მიტინგები მოხდა. არა, ქუთაისმა შეიძლება არისო რაღაცა და გადააგზავნეს თბილისში და სანამ პასუხი ჩამოვიდოდა, მე ჩვეულებრივად მსახურობდი რა, გავაგრძელე რა შეერაღებულ ძალებში სამსახური და რო ჩამოვიდა პასუხი, ჩამოვიდა დადებითი. არ მოვაწერე ხელი და გადავწყვიტე წავედი ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. და გადავიმოწმე რა თავი და სუფთა ვარ რა, არანაირი რამე არ დამიჯდს და ამის ჩვენებით მაინც გამომიშვეს რა სამსახურიდან, ესე იგი რადგან პირველი ის იყო რა ქვია, ანუ ექსპერტიზის ბიუროს არებდნენ სამხარაულის ბიუროს. ხო, რადგან პირველი ესე იგი ჩანდა თუ რაღაც არ ჩანდა და იმის თაობას გამომიშვეს, მე ლევან სამხარაულის საბუთი რომ მოვიტანე და ჩვეულებრივად სასამართლო მოვიგე, რასაც ვქვი ოფიციალურად რომ მოვიგე სასამართლო საბუთი მაქვს რა ჩვეულებრივად რომ შეეწყდეს პაიკიძეზე რა 45 მუხლი. მე ამ სასამართლოს მერე მოვითხოვე აღდგენა რა ჩვეულებრივად რომ მივიტანე თავდაცვაში გავაგზავნე და უთხრა რის თაობაზე თქვენ მე მეტავებოდით, მე ვარ მართალი, გამომიტანა სასამართლომ. არავითარ შემთხვევაში არ ამაღდგინენ და გადის რა წლები, რასაც 2015-დან სამოსულდა. თქვენი ოჯახის შემოსავალი ეს იყო, ანუ თქვენი შემოსავალი. და პენსიონერი მყავს, მამა პენსიონერი მყავს და მე ვიყავი ყველაფერი სახლი, შვილები ყავთ? ორი შვილი მყავს, ბანკი და ყველაფერი რა, რასაც ყველა რას მჭირს რა დღევანდელ ცხოვრებაში ბანკი მჭირს და ბანკი თუ არა და მე სახლიდან გამოგდება, გაყიდო და რაც ყველაფერი ხდება და მე 2018-ში კარგი რა, არ ამაღდგინენ, მაგრამ სანამ გამომიშვებდნენ 2015-ში სამი თვის უკან საავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა რა. და ახლა ვეკითხები რა მაგ ავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა რა, ავარია მომივიდა და ჩვეულებრივად არავის არაფერი არ უთქვია სამსახურში, არც საყვედური გამოუცხადებიან ჩემთვის, რომ ან დაუშვათ თქვენ კაპრელ პაიკიძე, დაარღვიეთ ეს საქმე და თქვენ დაჯარიმებული ხართ, დაუშვათ ან საყვედური გეკუთვნის ან რამე, არაფერი ჩვეულებრივად კაკრას გამომაგდნენ ჯარი და 2018-ში მეუღლებიან 34322 ლარი გაქვს, იქ თეთრი გაქვს გუალიო, საიდან თუ დანაშაული მქონდა. სიბალი გაქვს სახელმწიფოს. ხო, თუ დაუშვათ მე დამნაშავე ვიყავი სიტყვაზე, ყველა სამხედრო პირი ვართ, ხო? დამნაშავე თუ ადამიანია, ელემენტარულად საყვედურს აძლევ, ხო? პიროვნებას. საყვედურს. თუ ამ თანხას არ გადაიხდით და დაგიჭერება. კომპენსაცია რა არის? უნდა გავყიდო საკარ და უნდა მიუტარო მაშინ ყველაფერი იქით. თუ რა ვქნა არ ვიცი. ანუ მე ვიცნობ მის საქმეს და სამხედრო ომბუდსმენი თამარ გაბიანი, აი აქედან ვიტყვი. არა, აი მე გეტყვით ამ წუთას, მე მყავდა მიყვანილი და დაწერილი აქვს მას. ანუ რა ხდება? ეს არის კომიკური შემთხვევა, როდესაც იგრძნო თავდაცვის სამინისტრომ მას მოუწევს კომპენსაციის გადახდა, იმიტომ რომ უსამართლოდ გააგდო კაცი, მან გამოიგონა, მოჩხრიკა მოტივი 3 წლის წინანდელი და მოერია მოქალაქეს, იმიტომ რომ თვითონ სამინისტროა და ამის რესურსი აქვს. და დაატოვებია ის თანხა, რაც უნდა მიეცა მისთვის კომპენსაციაში. აი ეს არის ბატონი ლევანი ზორია და სამხედრო ომბუდსმენი, რომელსაც აქვს ტრიბუნა სახალხო დამცველის არასდროს არ გამოყენებულა არც ერთი ვეტერანის და არც ერთი სამხედროს უფლების დასაცავად. აი ანალოგიური შემთხვევა არის კური სიტუაცია დაამთავროს და მე თქვენ ბატონო. ეს მაინტერესებს იცი ერთი რომ კარგი ეს სასამართლო მოვიგე ხო ოფიციალურად. ესე იგი სასამართლოს ზალა აქვს ხო საბუთი მაქვს. ნუ წესით უნდა ქონდეს ყოველ შემთხვევაში. უნდა ქონდეს და არის უნდა იყოს გამთავარია და რო ვეკითხები რომ რატომ არ მნიშნავთ რა? თქვენ რის გულს პასუხობენ? პრეცედენტი არ არსებობს ერთი ვერ გევიგე აი პრეცედენტი. ვისი პრეცედენტი რომ აღადგინონ სამსახურში? სასამართლოს გადაწყვეტილება რომ აღასრულონ ეს არ შეიძლება? პრეცედენტი ერთ-ერთი ჯარისკაცი ყოფილო. აი ეს ვინ გითხრათ კონკრეტულად? ხო ვისაც არ უნდა შეეკიდო სასამართლო კინაც შეეკიდო თვითონ პირადად რო შეეკიდო პიროვნებას. ხო მაგრამ სასამართლომ ხო აღადგინა სამსახური. აღადგინა მაგრამ სასამართლოს მერე მიდის დღესაც რასაც ქვია იმაში მაქვს სააპელაციო სასამართლოში მაქვს გაგზავნილი საბუთი რა სულ ვაგებ რა. მივდიოდი დევიზები რა ეს სასამართლოების იქ ყველა მთელ ქალაქში. ხო, მე არ მეგონა თუ კიდე რამე გამიკვირდებოდა, მაგრამ ამანაც გამოგმა. ბატონო, თქვენ გინდათ რაღაც თქვენ ხშირად დასვით შეკითხვა რატომ კამერისკენ თუ შეიძლება. დიახ, თქვენ დასვით შეკითხვა რატო აკეთებს ამას დღევანდელი მთავრობა? იმიტომ აკეთებს, რომ გრძელდება ქართველი ხალხის დაუძინებელი მტრის მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა. მიხეილ სააკაშვილი აღარ არის 6 წელი. ვიცი რო არ არის, ხო გააგდო მანაც ხალხი თავდაცვის სამინისტრო და როცა მობრძანდა პრეზიდენტად. რა აგენმა არ გაუშვეს? ახალი წელი მინისტრმა იზორიამ 2500 კაცს არ მოგვილოცა ახალი წელი სამსახურიდან გაგდებით? მათ შორის მეც ვარ ორი სამხედრო სახელმძღვანელოს ავტორი. ჩემი წიგნებით შეერაღებულ ძალებში დღესაც, აი ამ წუთშიც მიდის მეცადინეობა, მესამე სამხედრო სახელმძღვანელო გამზადებული მქონდა გამოსაცემად, როდესაც მირეკავს უფროსი მივლინებაში მყოფს და მეუბნება, რომ თქვენ განთავისუფლებული ხართ სამსახურიდან, ორი დღის უკან ყოფილ ხარ და ეხლა გაგაგებიო. რატო ხარ განთავისუფლებულიო? მიზეზი არის რა ქვია სტანდარტული შტატების შემცირება. სინამდვილეში არავით არის შტატი არაა შემცირებული. საგანი რომელსაც ვასწავლიდი, კვლავის სწავლება და მას ასწავლის უდიპლომო სპეციალისტი. თქვენთან ქონდათ რამე პრობლემა? რო დაზოგილიყო თანხები პატივცემულო. რო იზორიას, ჩიქოვანს და ყველა სამად ვეტერანების მტრებს ჰქონდეთ დიდი ხელფასები, დიდი პრემიები და სახელფასო დანამატები. აი ამიტომ ხდება. და არ მთავრდება კიდევ. ორი დღის უკან დამირეკა თანამდებობის პირმა, რომელიც თავდაცვის სამინისტროს სისტემაში მუშაობს და სამხედრო მოსამსახურეა, მუქარით შეურაცხყოფით და ფიზიკური ანგარიშზორებით. რო თურმე როგორ გავბედე მე და ვიჩივლე და გავასაჩივრე, ესე იგი. გასაგებია, კარგი. და ბოლოს მე მინდა მამუკას ვკითხო უფლება დამცველს. მოკლედ რო თქვა მამუკა, რა არის ამ ადამიანების, რატო ექცევა სახელმწიფო ამ ადამიანებს ასე? კი, ჩვენ სოციუმის რამოდენიმე ჯგუფთან გქონდა იბერია, განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა როგორც უფლება დამცველმა, რომ ასეთ კარგ გადაცემას აკეთებთ. და ძალიან მოკლედ ვიტყვი, ვეტერანების შემთხვევაში ჩვენ აქ ყველა მისაუბრა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ჩვენი ორგანიზაციაც მუშაობს და მასთან ერთად კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ, ვაკეთებთ და კიდევ მეც გავაკეთებთ, ეს არის საკანონმდებლო ხარვეზებია პრობლემები ვეტერანებში, ასევე ხარვეზი არის თითოეული სამართალმართსაჯულების მიმართულებით, ასევე ხარვეზი არის სოციალური მათი დაცვა და მე ვფიქრობ, რომ ვეტერანების პრობლემა სახელმწიფო ნომერ პირველ პრობლემათა სიაში უნდა ჩასვლას, ახალმა პრემიერმა განსაკუთრებით ამ ხალხის პრობლემები დროულად უნდა იყოს. მადლობა თქვენ ყველას, დიდი მადლობა, უნდა დავამთავრო, იმიტომ რომ შეიძლება გავითიშოთ. მე დღეს აქ ძალიან ემოციური იყო, აი ნახე მამაკაცი, რომელსაც შემლები მოსდიოდა და საერთოდ ძალიან მძიმე ამ ისტორიების მოსმენა, ამ ამბების მოსმენა. ალბათ მალე უნდა ვიცხოვროთ ისეთ სახელმწიფოში, სადაც ყველა ადამიანის უფლება იქნება დაცული და დაცული იქნება ვეტერანების უფლებაც, რადგან სწორედ ამ ადამიანებზე დგას ქართული სახელმწიფო და ჩვენ თუ გვინდა შემდეგი გამარჯვებები. მოკლედ ეს იყო იქზონა, მე ვანო ვარ პავლიაშვილი, ერთმანეთს შევხვდებით ოთხ შაბათს გაცემაში ინტერვიუ ვანიჩკასთან. ნახვამდის.